2019 წლის პირველ 6 თვეში საქართველოს დაცულ ტერიტორიებს 411905 ვიზიტორი ესტუმრა, რაც 10%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ამასთან გასულ წელთან შედარებით 27%-ით არის გაზრდილი უცხოელ ვიზიტორთა რაოდენობა. მიმდინარე წელს ყველაზე მეტი ვიზიტორი ესტუმრა შემდეგ დაცულ ტერიტორიებს: პრომეთეს მღვიმე, მარტვილის კანიონი, თბილისისა და ყაზბეგის ეროვნული პარკები, ოკაცეს კანიონი. დაცული ტერიტორიების აგენტოში ამბობენ, რომ დაგეგმილია ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია და მშენებლობა. ამასთან ახლო მომავალში გაიხსნება ახალი ეკოტურისტული მიმართულებები. წელს ასევე მნიშვნელოვანი სიახლეებია სერვისის გაუმჯობესების კუთხითაც. კერძოდ კი უკვე დაინერგა ბილეთების გაყიდვის ელექტრონული სისტემა, რაც ვიზიტორებს საშუალებას აძლევს წინასწარ დაგეგმონ ტერიტორიებზე ვიზიტი. აღსანიშნავია, რომ 2017 წელს მხოლოდ 5 დაცული ტერიტორიის ეფექტმა საქართველოს ეკონომიკაში 87 მილიონი ლარი შეადგინა.